რამე ფორმით კიდევ სჭირდება თუ არა პროცესი, ანუ ხომ არ აპირებს კლუბი რაიმე ფორმით აი ამ გუშინდელის სპეცოპერაციის შემდეგ სამართალ წარმოების დაწყებას? დიახ, მოგესალმებით, მოგესალმები მაყურებლებს. მე რა თქმა უნდა ადვოკატის ხარისხში მონაწილეობ, ამიტომ არანაირი ყველანაირი შეფასებებისგან გარდასამართლებლისა თავ შევიკავებ. ამაზე პასუხი ბევრჯერ არის გაცემული სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ხელისუფლებების დროს და შედეგიც იცის საზოგადოება. რაც შეეხება ასაპირებს ამ შემთხვევაში ის ადამიანები, ვინც უკანონოდ იყვნენ დაკავებულები, ბუნებრივია გათავისუფლება ხელწერილს არ ნიშნავს იმას, რომ სამართლებრივი პროცედურა შეჩერდა ან შეწყდა ან აღარ აქვს მას რაიმე პერსპექტივა. პირიქით გამოძიება, როგორც მე ვიცი, სისხლის სამართლებრივი წესითაც არის დაწყებული და ადმინისტრაციული სამართალ წარმოების წესითაც. ეხლა რატო აკავშირებენ ამ ორ მოვლენას ერთმანეთთან? ეს ჩემთვის ამწუხშიც აუხსნელია და კლუბიც არის ამაში რა თქმა უნდა დაინტერესებული. ბევრი რამ ისაუბრეს აქ გამოსვლელებმა, მაგრამ სამართლებრივ ნაწილზე არავის არ უსაუბრია. იახ, გისმენთ ამიტომ. ხო, ჯერ ერთი მოდი ასე ვთქვათ, რომ რაში გამოიხატა დაუმორჩილებლობა იგივე ზვიად გელბახიანის, რომელიც კადრში ჩანს, რომ ინტერვიუს იძლევა, მიდის პოლიციელები, ბოჭავენ და მიყავთ. ეს არის დაუმორჩილებლობა? ანუ თავად ეს ფაქტი ხო უკვე გაყალბებულია და როცა ამ ფაქტს აყალბებს და ამბობს წინააღმდეგო გამიწედა, ამიტომ ვაკა დანარჩენ მასალებზე როგორ ვთქვათ, რომ უნდა ვენდოთ ყველა საეჭვო მასალას? ანუ კადრს გვიყალბებს, კადრში რაც დაფიქსირდა, ამას გამოძიება გვიყალბებს, რომ არა, წინააღმდეგობა ჩვენ გვაქვს ვიდეო კადრი, რომელიც არის უტყუარი, ეს არ არის სუბიექტური მტკიცებულება, ეს არის ობიექტური მტკიცებულება და მისი გადაკეთება შეუძლებელია. ანუ ბატონ ვალერი, თქვენს ლოგიკას რომ მოუყვეთ, თქვენთვის არადამაჯერებელი და ასევე ფალსიფიცირებულია ის მასალები, რომელიც წარმოადგინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, როგორც ოპერატიული ვიდეო მტკიცებულება. დიახ, დიანა, მე ვნახე სასამართლოს განჩინება. უნდა გითხრათ, რომ დარღვეულია ყველა მოთხოვნა ამ განჩინების და აღსრულების დროს. განჩინებაში წერია, რომ მიეცა 4 კლუბზე ნებართვა პროკურატურას, მისი შუამდგომლობა იყო და ოპერატიულ სამსახურს, ეს არის ნარკომანიასთან ბრძოლის მთავარი კრიმინალური დეპარტამენტის მთავარი სამმართველო, უნდა ჩაეტარებინათ ეზოში, კლუბების ეზოში ხასუსვა და სათავსოებში ჩხრეკა, ამას ხასუსვა. თქვენ ნახეთ იმ კადრებში ჩხრეკა? გეკითხებით ახლა. იმ კადრებში თქვენ ნახეთ დარბეო. ჩვენ კადრებში ნახეთ პრინციპში როგორ შედიოდა. არა, ჩხრეკა თუ ნახეთ სადმე ამ კადრებში? ჩხრეკა. ჯერ ერთი დარბაში რა უნდა დადგენილებაში, სასამართლოს განჩინებაში წერია, რომ უნდა შეემოწმებინა ჩხრეკა, უნდა ჩაეწერებინა სათავსოში და ეზოში. ამ კლუბში ანუ ასეთი ნებართვა ჰქონდა სასამართლოს აი ამ სპეცოპერაციაში. რა თქმა უნდა, დარბეულია, ყველა უფლებო მოსილებით არის გადაჭარბებული. შემდეგ იგივე ის სამთვიანი მასალები, რომელიც თან დანარჩია, სასამართლო დანარჩია მითითებული. იქ არის მოწმეთა ჩვენებები მითითებული, ამოღების ოქმები, ქიმიური ექსპერტიზის დასკვნა და აუდიო და ვიდეო ფარული ჩანაწერები. ესე იგი სამი თვის განმავლობაში გამოძიებამ დაადგინა რვა რეალიზატორი და ელოდენ იმ დღეს, როდესაც იქნებოდა კლუბში ივენთი, რომ მიეწერათ კლუბისთვის ეს. თუ დაპატიმრების აუცილებლობა იყო ნარკოტიკული, ნარკოტიკებზე რეალიზატორი ფაქტზე, რატომ აი გადაღებულ ფაქტზე რატომ არის დაკავებული? თუ ეს არის რეალური კადრები, გამოძიება ვალდებულია დანაშაულის ჩადენის მომენტში აღკვეთოს დანაშაული. ჩვენ კადრში ხედავთ, რომ დანაშაული ჩადენილია, რატომ არ აღიკვეთა? კითხვა, რატომ არ აღიკვეთა? ანუ ეს ადამიანები აი ამ ოპერატიული მასალის გადაღების პროცესში უნდა ყოფილიყვნენ დაკავებული? ბატონო, იქ ჩანს, რომ დანაშაული ჩადის, ყიდვა გაყიდვა, ჩადენილია. თუ ჩადენილია და არაკავებს პოლიციან გამოძიებას, მაშინ პოლიცია და გამოძიება ჩადის დანაშაულს, ფარავს დანაშაულს. ანუ კითხვები ისეთია, რომ ყველა ვარიანტში მივდივართ იქამდე, რომ სამართლებრივი ფალსიფიკაციის მორიგი ისა გვაქვს, ფაქტი გვაქვს, მორიგი მაგალითი გვაქვს. არაერთი სასამართლო საკონტროლო შესყიდვის დროს, ბატონ ვალერი, კანონით როგორ არის საკონტროლო შესყიდვის დროს უნდა ხდებოდეს დაკავება? ერთი ძამით როგორ არის? საკონტროლო შესყიდვა ითვალისწინებს აგენტურის გამოყენებას და არა რეალიზატორის, ესე ვთქვათ, არდაჭერას. ანუ საკონტროლო შესყიდვაში მე ჩემ აგენტს ვნერგავ დანაშაულებრივ ჯგუფში, რომ მან გამომივლინოს იქ დანაშაული. გამოვლინდა ეს დანაშაული, რატომ არ აღიკვეთა? ამიტომ როდესაც არიჭერენ, როდესაც დანაშაულია, კანონში ხომ წერია, რომ დანაშაული ჩადენად ითვლება დანაშაულის მოვლენის განხორციელება.
რატომ არ დაიჭირეს? ასელოდებოდნენ მაინც და მაინც 12 მაისის ღამეს რომ დაერბიათ და ასე შემდეგ. მე შემდეგ თქვენ გახსოვთ 2007 და 2010 წლის 7 მაისის, 7 ნოემბრისა და 26 მაისის მომენტზე ხელისუფლება როგორ გამოდიოდა და ეს იყო ლეგიტიმური, რა ლეგიტიმური იყო? სპეცნაც რაუნდო და ჩხრეკაზე. საწერია რომელ კანონში ეს? ანდა გადაჭარბებული ძალას არ ქონდა ადგილი რომ გამოყენებული იქნა? ჩვენ ხო ვამბობთ რომ პროპორცია უნდა იყოს და ბატონ ვალერი, რა მოტივი არსებობდა მაშინ სამართლებრივად? ჩემი აზრით, მხოლოდ სათავსოში ჩხრეკის ნებართვა ქონდა და კლუბის ეზოში თუ ისოდნენ ეს ნარკორეალიზატორები, ვინ იყვნენ, სად იყვნენ და თვად ფაქტები და მათ გადაღებას აწარმოებდნენ, რვავეს ერთ კლუბში კონცენტრაციას დაელოდნენ რისთვის მაშინ? ჯერ ერთი ვიტყვი რომ კლუბ ბასიანში, ბასიანში კლუბში რასაც ქვია, არც ერთი რეალიზატორი არ არის დაჭერილი და დაკავებული. ეს წვილია და არის მიწერილი ფაქტი, ვითომ თითქოს და იქ განხორციელდა. მაგრამ ესეც რომ პიარის ნაწილია, ხომ აშკარაა რომ მიწებებულია ასე თქვა ამ იდეას. ჩვენ უსმინეთ ხელისუფლების წარმომადგენლებს და ჩვენ სხვა იდეა, მე მაგალითად სხვა იდეოლოგია დავინახე. ანუ სახელმწიფოს აქვს სხვა იდეოლოგია. განსხვავებით იმისაგან, რაც დეკლარირებასაც ის განცხადებებით ახდენს. ამიტომ ეს თემა ცოტა სხვა განხილვას მოითხოვს და აა დღეს რა თქმა უნდა არა მაქვს ამის საშუალება დაგისაბუთოს, მაგრამ ანუ ალერი უკაცრავად დაგვიზუსტეთ პირველ რიგში სად დააკავეს მაშინ ეს რეალიზატორები, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, ვინაიდან ხართ? დაცვა გაქვთ? კლუბების გარეთ არიან დაკავებულები, კლუბების ტერიტორიის გარეთ. ეხლა პოლიციელმა რო ჩაიდინა ნარკო დანაშაული, გახარია უნდა დავიჭიროთ? ეკითხებით. აი ჩაიდინა კლუბის გარეთ ვიღაცამ დანაშაული და კლუბის დირექტორი უნდა დავიჭიროთ ამისთვის? ამრა, მაგრამ იდეა რა არის ამ პიარის, რომ ყველაფერი მივაწეროთ? ეს დიდი ხანია მზადდებოდა, პიარი მზადდებოდა სოციალურ ქსელებში, ტელევიზიებში, რომ ბასიანი არის ნარკო გამსაღებლების და ასე შემდეგ. ერთმა პოლიტიკოსმა ის ისე თქვა, რომ ერთ-ერთი გავლენიანი ასე ვთქვათ პოლიტიკური პოლიტიკოსი ოჯახის წევრის არის და იმან საპირისპირო განცხადება გააკეთა, მაშინ შეამოწმეს და შეამოწმეს ბატონო. ყველაფერს იცით რა, ამ მოარულ ჭორებს რასაც ადგილი ქონდა ფარდა აეხადა. ერთის ხრი მე რა თქმა უნდა ვეთანხმები, აქ მეორე აზრი არ არის რომ ნარკორეალიზაციას სახელმწიფო უნდა ებრძოლოს და საზოგადო უნდა დაეხმაროს ამ ბრძოლაში. მაგრამ ესე დადგმული სპექტაკლები არა, კანონიერად სამართლებრივი საფუძვლებზე. ჩვენ ხო დემოკრატიული ქვეყანა ვარ, ჩვენ ხო სამართლებრივი ქვეყანა ვარ. ბატონ ვალერი, თავისუფლების ხელშეუხლება, ხელშეუხლება დაირღვა თუ არა გუშინ 700 ადამიანის მიმართ? დაირღვა. შემდეგ საწარმოა ის ჩვეულებრივი. ბასიანი ხო სამეწარმოო სუბიექტია. კონსტიტუციის 30-ე მუხლი ამბობს, რომ არ შეიძლება შეფერხდეს, შეჭერდეს საწარმო, პირიქით ხელი უნდა შეუწყოს სახელმწიფო. შეფერხდა, დახურეს გუშინ საქმიანობა? ქონდათ ამის ინებართვა? არ ქონდათ. ამიტომ რას რა როგორ შევაფასოთ ესენი? სამართლებრივი კუთხით როგორ დავარქვათ სახელი ამას? ხო არიციან ამ მომაცხონებულება ნუაკეთებენ ასეთ ოპერაციებს. ნარკოტიკული საშუალებების მოძრაობა ხდებოდა ფორმებზე, კარგით, არ დაობ სპეცოპერაციას არ ვახსენებთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს თავის განცხადებაში, რომ მათ მოუწოდეს იქ დაეტოვებინათ ნარკოტიკული საშუალებები და ისე გამოსულიყვნენ და რომ იქ ამოიღეს ეს ნარკოტიკული საშუალებები. კარგით, ახლა სასაცილოდ ნუხთით ახლა ყველაფერს ძალიან ხო. რას ქვია მოუწოდე, ამოიღე ნარკოტიკი და დანაშაულიც კი მოუწოდა? ეს გაცხადება ხო თავად სამარცხვინოა, რომ მე მეუბნები, შენ დანაშაული ფაქტი გაქვს ჯიბეში, დატოვე და გათავისუფლებ, წადი. მისი დატოვებულია თუ არა, საიდან გავარკვიო ეს? ანუ ან კანონი არიციან, ან სამართალი არიციან და აკეთებენ ისეთ საქმეს, რომელიც კომპეტენტურად არ კეთდება. ფიცი მწავს, ბოლო მაკვირებს. ერთს ამბობენ, რეალურად მეორე შედეგი ჩანს. ამიტომ ეს ყველაფერი გამიზნული იყო იქით, რომ ჩაიშალოს ის ტენდენციური ის დინება, რომელიც მიმართულია ჰუმანიზაციისაკენ, ლიბერალიზაციისაკენ. და მე ძალიან კარგად მახსოვს ამ პროცესში, ანუ ნარკოპოლიტიკის, ჰუმანური ნარკოპოლიტიკისკენ სვლა არ სურს ხელისუფლებას და ბასიანი მოყვა ამ პროცესში. საბაბ ზედებზე შექმნა ეს საბაბი 2015 წელში კანონპროექტი, როცა შევიდა პარლამენტში, ვინ შეიტანა? პრემიერ-მინისტრო ღარიბაშვილმა. რა გააკეთა? 260 უხლი, რომელიც შედგებოდა სამი ნაწილისაგან, გახადა 6 ნაწილიანი და ორჯერ უფრო გაამკაცრა. რა შედეგი მივიღეთ? მივიღეთ უარესი შედეგი.
ვინ დათვალა 2015 წლიდან 2018 წლამდე ამ კანონმა იმუშავა თუ არა ეფექტურად. და ვინმე გამოიტანა ეს ანალიზი დაგვიდო? მაგრამ ეს კიდევ ვიმეორებ, არის მიზანი მიმართული სახელმწიფო პოლიტიკა იქითკენ რომ არ იქნეს მიღებული არანაირი კანონი ამ მიმართულებით. მეორე, ეხლა ჩვენ მე წინას არ არის ვერ გეტყვით, მაგრამ ერთ რამეს ხვდები რომ ჩვენ დასავლეთი გაგვაშავებს სახელმწიფოს იმიჯს შეულახავს იმისთვის, რაც პოლიციამ გუშინ გააკეთა. ვინ გააკეთებს იმის კომპენსაციას, რომ ეს რეაბილიტაცია მოხდება იმ ავტორიტეტის, რაც თუნდაც ამ კლუბებმა დასავლეთ სამყაროში შექმნეს პოპულარობა და მიიზიდეს ამოდენა ტურიზმი? ვინ არის ამის პასუხისგებელი, რომ ეს რეპუტაცია აღდგება? ამიტომ ქვეყანას იმიჯი შეულახეს, ხალხი დაარბიეს, გამოიყენეს ზედმეტი ძალა, კანონი ყველა ასპექტში დაარღვიეს და კიდევ ვიძახით, რომ ეს იყო ლეგიტიმური ოპერაცია. არა ბატონო, ეს ჩხრეკა უნდა ყოფილიყო, ლეგიტიმური ასე იყო და ჩატარდა სპეცოპერაცია, თითქოს ტერორისტებს შეუვარდნენ იქ და ავტომატებით დააწვინეს ყველანი დარბაზში, რისი უფლებაც არ გააჩნდათ და სასამართლოს განჩინებით ეს მინიჭებული არ ქონია, ეს ფარგლები ასეთი სახით საგამოძიებო მოქმედებების შესრულების არ ქონია სასამართლოს ძალით მინიჭებული. ეს იყო თვითნებობა. გასაგებია, ბატონ ვალერი, ბოლო კითხვა მაქვს ასეთი, თქვენ ხელისუფლების კამპანიაზე საუბრობდა ბასიანის წინააღმდეგ კამპანიაში ისეთი პოლიტიკოსებიც მონაწილეობდნენ, რომელსაც ყველაზე ნაკლებად მიაკერებთ ხელისუფლებას, მაგალითად ჩალვარა ნათელაშვილი. ეხლა ნათელაშვილს თავის კამპანია აქვს, მე ვერ გამჟი მიზანი რა არის მაგისი, მაგრამ რაც ნათელაშვილმა იკადრა, ეს იყო ტყუილი, კიდევ კარგი დადასტურდა ხო? ბერასი რო ყოფილიყო, ბასიანი ხელისუფლება არ შევიდოდა შიგნით და არ დაარბევდა დამერწმუნეს რა. მაგრამ მე ახლა არ დავიწყებ თქვენი ეთერიდან იმ ამოცანებზე საუბარს, რაც ნათელაშვილს გააჩნია. იკადრა უკადრებელი და მიიღებს პასუხს ამისთვის ყველა ტრიბუნიდან. და თქვენ მას მოისმენთ. გასაგებია, დიდი მადლობა ვალერი გელბახიანს და სოფო კუჭავა ჩვენ დავაანონსეთ ის კლუბ გალერისთან სხვა კლუბში იყო და აი ამ სპეცოპერაციას შეესწრო, მოგვიყვება თავად სოფო თუ რა სად მოხდა სპეცოპერაციის დროს. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს.